Moldovaში ევროპული პოლიტიკური გაერთიანების სამიტი მიმდინარეობს. Უსაფრთხოება, ენერგეტიკა და დაკავშირებადობა განხილვის მთავარი თემებია მაღალი რანგის პოლიტიკურ ღონისძიებაში. ევროკომისიის, ევროპული საბჭოსა და ევროპარლამენტის პრეზიდენტები, ასევე 47 ქვეყნის მეთაურები მონაწილეობენ. Კიშინევშია საქართველოს პრემიერ-მინისტრიც ირაკლი ღარიბაშვილმა მონაწილეობა მიიღო სამიტის ერთ-ერთ პანელურ დისკუსიაში. Მთავრობის მეთაურისა და საგარეო საქმეთა მინისტრის გაცხადებით, ევროპული პოლიტიკური გაერთიანების რიგით მეორე სამიტი არის დისკუსიის კარგი შესაძლებლობა და პლატფორმა იმპოზიციის წარსადგენად. Tu ratom îmi săcureb să cartulul candidatii status. Samit Ana Brolaze a șucat detalii de tipul de pirețer și guerteba Ana Gismet. Azerbaijan își mai aștept un butat. Irakli Gharibashvili, Europol Kolegebtanitet, mai șoris Austriis, Kanclertan, Europarlamentis prezident Robert Metzolastan, Mateusz Morawieckistan, Polonetis premier ministru tanitet, monatileoba miigo discuțiași romelits eheboda usaptxoebas da Rusetis Ucrainas șeceris șemdeg șekvnil vitarebas Europis kontinentze premier ministris tavari gzavnili iqo rom Am șeknili situație din gaum din area uțile beliat, deci bolos cu etnosuis candidat este atos este miniceba. Ce mai vreau debit premier ministru Manda Gak, eto este cartul media asta, și am mai jamai beli comentarii, mai am deși guzlia mă usminut, sa cartul o spirul diplomat, sa care uțile bis hem suhane silia, dar ce așa suhane mas isa obra, im tower examinul lebze rum litet, sa cartul o tower bis metauri, Moldovis Republica și ce am ovit Europis politicur, sa zogato e bis samit, ce mă nățile o smisa rabat. Premier-ministri უკვე მეორედ მონაწილეობს ამ ფორმატში და ეს არის არაჩვეულებრივი შესაძლებლობა იმისთვის რომ ვისაუბროთ ჩვენს გამოწვევებზე ერთი მხრივ ხოლო მეორე მხრივ ვისაუბროთ საქართველოს ევროპული ინტეგრაციაზე იმ საჭიროებებზე რომელიც დღეს ქვეყანას უდგას საქართველოს პრემიერ-მინისტრს რა თქმა უნდა ჰქონდა მთავარი აქცენტები ჩვენი ქვეყნის საჭიროებებიდან გამომდინარე უსაფრთხოების გამოწვევებიდან გამომდინარე და იმ მნიშვნელოვან საკითხზე, რომელიც ჩვენი ყველა საერთო მიზანია საქართველოს ევროპული ინტეგრაცია, საქართველოსთვის კავშირის ევროკავშირის წევრი ქვეყნის სტატუსის მინიჭების საჭიროება. Ჩვენ არაერთხელ გვითხოვს, რომ საქართველოსთან მიმართებაში გადაწყვეტილება იყო უსამართლო და ამას ჩვენ ყოველთვის გვაქვს შესაძლებლობა, რომ ჩვენს პარტნიორებთან ვისაუბროთ. Რა თქმა უნდა, ამ ჩვენს პოზიციას ხშირ შემთხვევაში ჩვენი პარტნიორებიც უკვე ჩვენ საუბრებში ეთანხმებიან და ყველა ხედავს საჭიროებას იმისი, რომ და იმის საჭიროების იმის აუცილებლობას რომ საქართველოს სტატუსის მინიჭება იყო საისოცხლო მნიშვნელოვანი ჩვენ რა თქმა უნდა საუბრობთ ჩვენს პარტნიორებთან ჩვენს ძალისხმევაზე და ჩვენს ვალდებულებებზე ქვეყნის რეფორმების დღის წესრიგის შენარჩუნებაზე მომავალში და ვფიქრობ რომ ეს პროცესი უნდა იყოს ურთიერთ გაგებაზე დაფუძნებული Premier-ministri, გააკეთებს ქართულ მედიასთან კომენტარს, ოპერატორს თხოვ გაჩვენოთ კადრშიც მოემართება ჩვენთან დღევანდელი დღის ჯამებისთვის ის ესწრებოდა დღევანდელი სამიტის ოფიციალურ გახსნას, სადაც გაკეთდა ერთობლივი განცხადებები, ხუთი გამოსვლელი იყო სულ დააკეთდა. Ერთ-ერთი იყო იტალიის პრემიერ-მინისტრი, რომელმაც საქართველოსთან დაკავშირებით გააკეთა მხარდამჭერი განცხადებები, ძალიან შინაარსიანი შეხვედრები. Ну, განხილვის თავარი თემა ბუნებრივი თქვენ გესმით ძალიან კარგად რომ იყო უკრაინა და ომი უკრაინაში რომელიც არ ჩერდება და არავინ არის როდის დასრულდება, ეს არის თავარი გამოწვევა. უკრაინის გარშემო და აქედან გამომდინარე უსაფრთხოების რისკები რომელიც შექმნა ამ ომმა და რომელიც არის გადამდები ასე ვთქვათ მთელი ევროპისთვის და მთელი რეგიონისთვის და ბუნებრივია ესეთ ქვეყნებს რომელსაც აქვს თავისი ტერიტორიული პრობლემები, ასე ვთქვათ უსაფრთხოების პრობლემები რომელიც გვაქვს ჩვენ საქართველოს. Რა თქმა უნდა ეს ორმაგად და სამაგად არის უფრო საყურადღებო. Მე ასევე მქონდა მივიღე მონაწილეობა მრგვალი მაგიდის ფორმატში, რომელსაც გაუკეთა მოდერირება, გაუკეთა მოდერატორობა, გაუკეთა ბრიტანეთის პრემიერმა და პოლონეთის პრემიერ-მინისტრმა. Akat განხილვის თავარი თემა იყო უსაფრთხოების საკითხები. Მე კიდევ ერთხელ აღვნიშნე
რომ სამწუხაროდ აგვისტოს ომის შემდეგ მაშინდელმა მსოფლიომ და მთელ საერთაშორისო თანამეგობრობამ არასათანადო ყურადღება მიაქცია ამ ომს, ჩვენ ომს, რომელმაც გამოიწვია ჩვენი ქვეყნის 20%-ის ოკუპაცია და მას შემდეგ მოგესალმებით რუსეთმა სამხედრო ბაზები განათავსა ჩვენს ტერიტორიაზე და მე მათ უთხარი კიდევ ერთხელ ჩვენს ევროპელ კოლეგებს რომ ეს იყო შეცდომა რომ არ მიექცა სათანადო ყურადღება აი ამ ოკუპაციას ჩვენი ქვეყნის ტერიტორიის დროებით ოკუპაციას და ასევე მე მათ უთხარი რომ სამწუხაროდ მაშინ არავის არ გამოუთქოს ინიციატივა რომ დაეწესებინათ სანქციები რუსეთისთვის და რაიმე სერიოზული ასე ვთქვათ რეაგირება მოეხდინათ ეს იყო შეცდომა და ჩვენ ამ შეცდომის შედეგებს ვიმკით დღესაც ეს არის პრობლემა ყველა მეთანხმებოდა ამ შეფასებაში სხვა დროს მინდა თქვა ასევე მე მქონდა საუბარი იმის თაობაზე რომ ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან თუმცა სიმბოლური მაგრამ დიდი მნიშვნელობა აქვს შემდეგი ეტაპის ანუ კანდიდატის სტატუსის მინიჭებას და მე მათ უთხარი რომ ჩვენი ქვეყანა არის სრულად მზად და ჩვენ ივნისის ბოლოს დაახლოებით უკვე დავასრულებთ ყველა ამ პრიორიტეტის შესრულებას და არჩევანის შემდეგ უკვე ბოლო სიტყვა სათქმელი იქნება ევროპაზე. მე მათ უთხარი რომ ამ სიტუაციაში ამ მეტად რთულ გეოპოლიტიკურ სიტუაციაში რა თქმა უნდა ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება პოლიტიკური გადაწყვეტილება არსებობს ევროპაში. რომ საქართველოსაც როგორც მოლდოვას და უკრაინას მისცეს სტატუსი, ასევე მოგვანიჭონ ჩვენ სტატუსი. აი ეს იყო ძირითადად საკითხები და ვუთხარი რომ წინა შემთხვევაში რა თქმა უნდა ჩვენც აბსოლუტურად გაუგებარი იქნება ეს იქნება მორიგი უსამართლობა და იქნება ძალიან დიდი სტრატეგიული შეცდომა. ამაში ჩვენი კოლეგები მეთანხმებიან, ჩვენ მე ასევე მქონდა რამდენიმე სხვა ორმხრივი შეხვედრებიც, მქონდა საუბარი პრეზიდენტ მიშელთან და სხვებთან, სხვა ლიდერებთან, ევროპელ ლიდერებთან და მე ვფიქრობ რომ ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. ჩვენი მთავარი ამოცანა არის რომ შევინარჩუნოთ და ამას ყოველშურის ყველანი დედიას თქვა თახტოვანებით ხას უსვამენ რომ ჩვენ მოახერხეთ შვიდობის შენარჩუნება, სტაბილურობის შენარჩუნება, აი მიუხედავთ ამ გამოწვევებს რომელიც ჩვენს ქვეყანაში არსებობს და ჩვენ მივდივართ წინ. აი ეს იყო მთავარი საუბრები. კი ბატონო, დიდი ხანია კანდიდატობა დაკავშირებით. ამოწურა სტატუსზე დაკავშირებით ძალიან ბევრ ლიდერს ვესაუბრეთ დღეს და ისინი ამბობენ რომ ისინი მხარს უჭერენ საქართველოს ევროპულ მომავალს, ახლა ჯერი არის საქართველოზე რომ შეასრულოს რეფორმებიო. აი თქვენი ამ პოზიციების მოსმენის შემდეგ როგორია გაწყობები და თუ გაქვთ პოზიტიური გადაწყვეტილების მოსმენის მოლოდინი წლის ბოლოს. მე ვისაც ვესაუბრე ჩვენს ევროპელ კოლეგებს, მეგობრებს ყველასგან მივიღე სიტყვიერი დაპირება რომ ისინი მხარს დაგვიჭერენ როცა იქნება განხილვა ჩვენი საკითხის. ისინი აღიარებენ იმ პროგრესს რომელსაც ჩვენ მივახციეთ. ესმი ძალიან კარგად რომ ჩვენ ქვეყანა არის ძალიან რთულ მდგომარეობაში და მე მიმაჩნია რომ ძალიან რთული იქნება სხვა აზრის გამარჯობა იმდენად კარგად ესმით ეს რეალობა. აი ეს მინდოდა მეთქვა მეორე შეკითხვა ბოდიში ბატისლავასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ მოდერატორმა კონფერენციაზე და ისვათ კითხვა რა არის თქვენი აზრით ომის დაწყების მიზეზი უკრაინაში რადგან თქვენ თქვით რომ ერთ-ერთი მიზეზი არის ის რომ უკრაინა სურს გახდეს ნატოს წევრი რასაც მოყვა ძალიან ძაფი კრიტიკა საქართველოსში ასევე კრიტიკული კომენტარები გააკეთეს ევროპარლამენტის წარმომადგენლების ნაწილმა იყო ასევე კრიტიკა 600 კილომეტრიან ეპიზოდზე თქვენი სიტყვის და ანუ თქვა რომ ასპირანტი ქვეყნის ლიდერი არ უნდა ადანაშაულებდეს ნატოს. თქვენ რას ფიქრობთ ამაზე, რას უპასუხებთ იმ ოპონენტებს, რომლებიც უკვე მესამე დღეა რაც აკეთებენ კომენტარებს ამ თემაზე? ეს იმდენად ჩემთვის არასერიოზული იყო თქო რომ არ გეკითხათ ეს შეკითხვა რომ არ დაგესვათ მე ალბათ ამაზე არ გავაკეთებდი კომენტარს სხვაგან ჩემი ინიციატივით მაგრამ რადგანაც გითხეთ მინდა კიდევ ერთხელ განმარტო ჩვენი საზოგადოებისთვის და ჩვენი მათ შორის საერთაშორისო თანამეგობრობისთვის რომ მე ახალი არაფერი არ მითქვამს ამას იმეორებდნენ და ამბობდნენ მათ შორის ჩვენი ომის შემდეგაც თუ კარგად ნახავთ თქვენ ოფილი ევროპელების და მოქმედი ევროპელი ლიდერების გამონათქვამებს
Sur amdeni medris şemdeg, plus meure tu mesame dres, Kabotoni Ursula von der Leyen-i gamovida. Igive darbash torstebi Bratislavashi, manat sva formulirebit upravo sitqva NATO smagivrat kva evropuli ojakhi da tqva rom Ukraina imis gamoijebat rogorc iqo, me agar min arminda robrot. Da omakhinjo misnatkomi, evropuli archevanis gamo turme esegi mokhta es omi. Mi utkro NATO-s gamo mokhta, NATO-s gamo gera, skot. Ukraini surulis gamo. Da es qelam zalien kargad uitsit, ase rom es aris klassikuri magaliti. Imisa rogor amakhinjeben. Simartles, realobas, ak akhali araperi artkmula. Mi ratkmunda NATO ger davadana shouli, amis datskebash es ratkmunda absurdia. Kho amaze rogor sheileba seriozul adamian, seriozul comentarii găgeat, sunt magram. Cum lasă studiile de sares? E grat cum da, asta e bine. Cui mama se, am putut bide, cui cu adânim, am și pasă băs pahar sucert, magram. Thawar mi-a dat cuva. Aset uitare băș. Rusa cu e cana, cui nu cu e cana ris. Thawa do cupire bule. Thawa thawis camut sau bie așta. Cât scade bun mizani, pentru că atunci NATO seriu de urgă și seriu. Am dros, am cu un premier ministru a dat nașa uleben. Aset ara seriozul. Asta se uită la debit. Asta ce ucrebe, mi-a se uită la debit. Practic, unde aris, Zalian, Samsuharu. Tum sunt mi-armicuri, este Zalian, maune beli, da, ce nu e cu serul, interesebi sunt mogalate, da, interesebi sunt inade, mi-e bizori, Zalian, bizgan, da, matmir, da, chiar e boli, corumpire, lobiste, bizgan, mi-arapiri armicuri. S-ar putea arți mai interesebi, si mai legitrat, si ne-a zis, mi-e mai interesebi ce mi, ce nu e halki, ce nu e cu ce nu e interesant, de ce nu e halks interesant. Dar mă interesează rom. De mi-i tumete smiu rebelia, nibis miri critica. Im zalizgan, romel mats. Omi vera icila, romel mats dakarga teritorie bi, romel mats čabara, ruseț, ce nu e teritorie bi, da utmuda, și mui cu anđari, da ca nu ocupați, da mi șemdec, kada sa rusul companie, sa hmci po energeticului, infrastructura, criticul infrastructura, ca usna uizo regimii. Da, atât și privilegiile mi-a nici. Aia am zălăstan, romimat, ughalata. Ce nu-i cunosc interesebs, mi-a dat comandă arabitării, dialogii ar mecne, dar mati im hrida nebismiri criticari, sunt absolut rad, mi-u gebe. Iba, domnule, la ce heba, am sărtu da, asta e cu sagitx, mi-u picro pe isev gavi mi-u rebdi rom. Zălăs, romimat, soridat rom gana pe roba, ce nu-i teritorie bis, ceaba reba. Rusetistuis, romimac gana pe ruba, a ies, didi ubedure bada. Amis șemdeg mă uțere scheli capitulantur, rezoluțias, ratkma unda seve miugebelie da, sa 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 cilu, raze unda, ca vă gătă comitari. Colam karga duisit rom, čueni kueknis controlire badi sa zguare. Itkmi se fas kilometram de aris, controlire badi, ara controlire badi aris, samas kilometra, čueni amis gambo. Calian pe ursmu șaut rom, e samas kilometri zda ubrunut, da gahtes, și s-a zlebeli, dar realul va duce acțiune, ce-i nicolens, camtelian, ce-i nicolens, gaiartian, de ocupație. Și dobie în exit, amaze, mingoni, oela normal, radamias, kit cu arga ușteva. Ce-i nimta oare am o scenarist, ce-i nicolens, gaiartian, și dobit, stabilul robit, dacă te dreobis perspectiva. Asta e rebiște Ahmeba, Taus Polivac, Roba, Uizo regimii, Europa e perspectiva. Ta NATO, Samhedro, Ertobruvit, Baza Romelic, Migauseni. Baton s-a întâmplat în ertat. Ai saris, ședegevi, mi-o vrebu. Ce e ședegevi tu, da, vascunat, gava, că tu, da, scunebi, dar ai halbe narativ, zero, mi-e zis, o, tu, ce e oponente, bi, apelire. Baton, premier, Zelenskis, Ganshadeba, mă uiți, mi-e de starba și mi s-a salmă beli sit cu istros, m-a întoarăm rusecis, musa zgure, cu ela, cu ea, na, unda, ihos, euro, ca și riste, NATO, cevri, da, axe, n-am putut să cartuolo, m-a grăbit misi, gamosus, meure, națil și rodesat, si, ho, meure, n-axe, ne bișuie nicu ea, na, iho, belorustan, ertad, da, Zelenski, întoarăm, da, nașa ulebriv, ucanono, sakmiano, bași, itre. Ben, Belarusta, Belarus. Ras, cu cine ați zis? Ras, ce îți leba? Da, e cu Suganonova. Da, ras, cum îți spun că s-ar trebui. Cauigi. Nu, pirolic și mi-a dat cu arom. Este pirolic și mi-a dat cu roțam. Prezident Zelenski da esro. Am și eu dras. Mirti ramin de gavă meu roiseu. Medzalian. Asta e cu at ganuisti. Imis gamurat scteba Ucraina și. Ata s-a dat amiani rubeva povodre, nadgurdeba infrastructura, kalakebi, da, s-a șemnic, da, paușobi, kalebi, mohucebi, kolanid, da, zaraldebi, naiam,
brutaluri sastegi omit. Mertiram minda kidev ertkhel usurvo omshi mqop kveqanas mshvidoba amomis male dasruleba da kveqnis gamtlianeba. Ra chiqeba Zelenskis ganzkhadebas me amaze komentars ver gavaketeb. Es kveqana omshia, titunats omshi aris da me ar minda rom garkouli spekulirebs saphuzurda sashvelobe imse sqva ჩვენი ქვეყნის არაკოთი მოსულნე ადამიანებს. Მათ შორის ასევე დავამატებდი, რომ სამწუხაროა ის ფაქტი, რომ ხშირად ზელენსკის და მისი მთავრობის განცხადებები სრულ თანხვედრაში არის ჩვენი ქვეყნის შიგნით მოქმედ მტრულ ძალებთან. მეგულისხმობ დესტრუქციულ ოპოზიციას, რომელიც არაფერს არ აკეთებს, თუნდაც ევროინტეგრაციის გზაზე, რომ გაიმარჯვა ჩვენმა ქვეყანამ, რომ მიიღო სტატუსი და აი ეს არის ეს ქნებოდა ჩემი კომენტარი. Კიდევ ერთი რაც მინდა რომ გითხრათ, ჩვენი ერთ-ერთი მთავარი სათქმელი რაც მე ჩამოვიტანე ჩვენს ევროპელ კოლეგებთან იყო შემდეგი, რომ თუ რეალურად ევროპას და ჩვენს ევროპელებს სურთ რომ იხილონ მინიმალიზებული ასე ვთქვათ შემცირებული პოლარიზაცია, მე მათ ვუთხარი რომ სტატუსის მონიჭება ავტომატურად შეამცირებს და იყოს მინიმუმამდე ქვეყნის შინით არსებულ პოლარიზაციას. Ეს ხარისხი ავტომატურად დაიწევს და მათ ეს არგუმენტი მოისმინეს და ვფიქრობ გაიზიარეს. დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა რომ თუ რომელიმე ხელისუფლებამ რაიმე კონკრეტული ხელშესახები გააკეთა ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის გზაზე ან იგივე ნატოს გზაზე, ეს ვარ ჩვენ. და პირად მე მქონდა პატივი ხელი მომეწერა სირების შეთანხმებას. თავისუფალ ვაჭრობას უვიზო რეჟიმი ჩემ დროს დაიხურა, თელვადებულება და ამის შემდეგ ახთა უკვე გაიხსნა უვიზო რეჟიმი. მე მქონდა პატივი ხელი მომეწერა ოფიცერ განაცხადზე, რომელიც ჩვენ შარშან შევიტანე და მივიღეთ ევროპული პერსპექტივა მის საფუძველზე და ნაჩიხმა ნატოს ჩვენ არ შეგვიჩერებია ძალისხმევა. ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი მთავარი კონტრიბუტორი ჩვენი ჯარების ავღანეთში, მანამდე ერაყშიც, ჩემი პრემიერობის დროს გავაგზავნეთ ცენტრალურ აფრიკის რესპუბლიკაში ჩვენი ჯარი და ასე რომ მე ვფიქრობ რომ ჩვენი სურვილი, ჩვენი ეს мотиваცია არის მე ვფიქრობ მოიტანს კონკრეტულ შედეგებს და მე ვფიქრობ რომ ჩვენ ყველა მერთად უნდა გავაკეთოთ მაქსიმუმი რომ კიდევ უფრო მეტად დავაახლოვოთ ჩვენი ქვეყანა ევროპას და ნატოს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ეს იყო პირდაპირი ჩართვა კიშინოვიდან, სადაც პოლიტიკურ სამიტში მონაწილეობაში აჯამა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა.